სოფლიაში მიმდინარე მთავარი პოლიტიკური მოვლენები რუსეთი ნატოს წინააღმდეგ პრევენციულ დარტყმებს არ გამორიცხავს. მოსკოვში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელსაც ნატოს დელეგაციაც ესწრებოდა, რუსულმა გენერალიტეტმა ალიანსი მოსკოვის წინააღმდეგ მოქმედებაში დაადანაშაულა. კრემლში მიაჩნიათ, რომ ნატოს რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვითი სისტემა რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული. მოსკოვი იურიდიულ გარანტიას ითხოვს, რომ სისტემა რუსეთს მიზანში არ ამოიღებს. რუსეთი ნატოს ემუქრება. მოსკოვში ანტისარაკეტო თავდაცვითი სისტემების საერთაშორისო კონფერენციაზე რუსეთის გენშტაბის უფროსმა ევროპაში რაკეტსაწინააღმდეგო სისტემების წინააღმდეგ შესაძლო დარტყმის შესახებ ისაუბრა. პირველად ცივი ომის შემდეგ ევროპის კონტინენტზე ჩვენი საზღვრების სიახლოვეს სამხედრო პოტენციალის ზრდა ხდება. რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვითი სისტემები შეიძლება რუსეთის ბალისტიკური რაკეტების სამიზნეშია, რომელიც რუსეთის ევროპულ ნაწილსა და ურალის მთებშია განლაგებული. სიტუაციის გამწვავების შემთხვევაში პრევენციული დარტყმის მიყენების შესახებ გადაწყვეტილებას მივიღებთ. მოსკოვში ფიქრობენ, რომ ნატოს ანტისარაკეტო სისტემა რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული. დღევანდელ კონფერენციაზე რუსეთის თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ ანტისარაკეტო ფარის განთავსების შესახებ მოლაპარაკებაც ჩიხში მოექცა. რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის საკითხთან დაკავშირებით ახვედრა ვერ მოხდა. 20 მაისს ნატოს სამიძე გამოაცხადებენ, რომ ანტისარაკეტო სისტემების დაწყობის შესახებ გადაწყვეტილება უკვე მიღწეულია. ეს ნიშნავს, რომ ალიანსი და შეერთებული შტატები რუსეთის მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ. კრემლის მუქარას რამდენიმე წუთში ნატოს პასუხი მოჰყვა. ალიანსის გენერალური მდივნის მოადგილემ რუს სამხედროებს შეხვედრის დასრულებისთანავე უპასუხა. ჩვენ გვინდა, რომ მოსკოვი და ბრიუსელი პარტნიორები გახდნენ, რადგან ეს თანამშრომლობა სტაბილურობას გააძლიერებს. ჩვენ გვინდა დავარწმუნოთ რუსეთი, რომ მის წინააღმდეგ ნატოს მხრიდან დღეს საფრთხე არ არსებობს და არც მომავალში იქნება. რუსეთის მხრიდან მუქარის შემდეგ დიდ ბრიტანეთში ვიზიტად მყოფმა ნატოს გენერალურმა მდივანმა განცხადება გააკეთა. I'm hopeful that we can. იმედი მაქვს, ჩვენ შევძლებთ შეთანხმებას. რა თქმა უნდა, ეს ჩიკაგოს სამიტამდე ვერ მოესწრება. რუსეთთან დიალოგისთვის რესურსები ჯერ კიდევ არსებობს. მოსკოვს ნატოსი არ შეერა. რუსმა სამხედროებმა მოდელირებული სცენარის წარმოადგინეს, რომლის მიხედვით ნატოს რაკეტები რუსეთის უსაფრთხოებას ემუქრება. თუმცა კომპიუტერულ სიმულატორში კარგად ჩანს, რომ რუსეთიდან გაშვებული მეორე რაკეტა შეერთებული შტატების ტერიტორიაზე ვარდება.